Am și dovis BMG-s gundi წარმოგიდგენთ gândit საქმის კურსს, რომელსაც ბექავაციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ ევროპის და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერთის და ციტრუსის საშუალებით. Საქართველოში არსებული კერძო კლინიკების ხელმძღვანელები მზადყოფნას გამოთქვამენ. Საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფოს გვერდით დაუდგნენ და კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების საკუთარ კლინიკებში მიიღონ. Ამ თემაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია და ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე კერძო კლინიკების ხელმძღვანელ პირებს შეხვდნენ. Შეხვედრის შემდეგ ბრიფინგი გაიმართა და გაკეთდა განცხადებებიც. Ასევე მინისტრებმა BMG-ს მიერ მთავრობის პრესამსახურისთვის გაგზავნილ 4 კითხვას უპასუხეს. თელარა გელანტია მოგვიყვება უფრო მეტს. თელარა, საღამომშვიდობის პირდაპირ ეთერში. Bek, amodi davitspot umtavrosi rekomendatsii tu motkhovnit mokhalakhebistvis tu tkhovnit darchi sakhshi chventvis chven mushaobt tkventvis es aris ekimebis globaluri kampania mati slogani romasat sakartvelo tsuertdeba mtavrobis umtavrosi rekomendatsia mokhalakhebis mimart akhlas soret sakhshi darchena soret am sloganit daitspot dghevandeli briefingi jandatsvis ministroma Ekaterine Tikaradzis tkmit tvitizolatsia da kontaktebis maksimaluri shezghudva qvelaze efekturi ghonis ba coronavirusul s-a rezolvat, dar ce e ba clinica bisericană leptașa cuadras, record premier ma agnișnă, primul etap de zilita de datul tău smigă ben săham tipo clinica bitumtă, vina idan cu a năgada dis virusis gaurcele biseta abzel, record es guesmis am tavro bisgan bolot grepsi, șe s-a rezolvat adges damet abiti satorle bisă pondis, modie bisă uțile bloba da, erdo sectorism harda ceras tidim nișnul oba niciaba, tau sim creb adresa clinica bmat amisau baze საკუთარი მზაობა გამოხატეს. Ჩვენი საწოლ ფონდი არის 125 საწოლი, რომელიც მოიცავს კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში 26 საწოლს და ასევე დღეის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს 18 სასუნთქი აპარატი. Ასევე ჩვენ ვისაუბრეთ დღევანდელ შეხვედრაზე იმ პრობლემურ საკითხებზე, რომელიც აწუხებს ყველა კლინიკას და ეს ეხება სახარჯი მასალების, განსაკუთრებით აუცილებელი სახარჯი მასალების დეფიციტს ბაზარზე და მივიღეთ ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ჩვენ მთავრობის მხრიდან, რომ ისინი გააკეთებენ ყველაფერს, რომ მოხდეს შესაბამისი სახარჯი მასალებით აღჭურვა კლინიკების. Ჩვენ წინა კვირასაც გავაკეთეთ განცხადება ამასთან დაკავშირებით და მზად ვართ, რომ პირველ ეტაპზე თუ ამის საჭიროება დადგა, კიდევ ერთხელ ვამბობ, დაახლოებით 300-დან 400 საწოლამდე გამოვხოთ ქვეყნის მასშტაბით, რომელიც მოემსახურება უშუალოდ ამ ვირუსით ინფიცირებულ პაციენტებს. LG-ს და LG-ს და კომპანიას გააჩნია 200 საწოლი, აქედან 20 არის აღჭურვილი სრულიად სასუნთქი აპარატებით, გაგვაჩნია 7 ბოქსირებული პალატა და ერთ-ერთი ინფექციური საავადმყოფო, სრულიად იქნება მზად იმისათვის, რომ მიიღოს პაციენტები. Ჩვენ ამ რეჟიმში უკვე მუშაობთ რამოდენი მექანია და ჯერჯერობით საბედნიეროდ A6-ი აღებული ანალიზი და ქუთაისში არ დაფიქსირებულა COVID-19-ის რაიმე შემთხვევა. Რაც შეეხება BMG-ს კითხვებს, რომელიც ეკატერინე ტიკარაძესთან ჰქონდა და პრესამსახური საშუალები დაუსმით, ეს დღეები სულ გვესმის, რამდენი საწოლი აქვს სახელმწიფოს და რამდენი კლინიკებს, ანუ რისი საშუალება გვაქვს ჯამში, თუ ქვეყანაში ინფიცირებულების რიცხვი გაიზარდა. Შეგვიძლია მოვისმინოთ ტიკარაძის პასუხი ამ კითხვაზე. Ეს დღეობით 500-ზე მეტი საწოლი უკვე არის მობილიზებული პაციენტების მისაღება და შემდგომი ეტაპი არის, ჩვენ გვაქვს ეს რამდენიმე ეტაპად დაყოფილი. Პირველ ეტაპზე მოხდება გარკვეული რიცხვის ზრდის შემთხვევაში დაანონსება ამის ოფიციალურად მიწოდება ინფორმაციის მეორე ჯგუფის ჰოსპიტალებისთვის, სადაც ჩვენ გვაქვს რეზერვის 700 საწოლი, შემდეგ გვაქვს მესამეული დონისთვის მომზადებული ჰოსპიტალები და მათაც აქვთ რესურსი 700-დან 800 საწოლამდე გამოყვნენ კორონავირუსის პაციენტების მისაღებად, ხოლო დღეს ამ გაფართოებულ შეხვედრაზე ჩვენ რა თქმა უნდა ვამზადებთ უკვე დამატებითად საწოლებს, რომელთა რაოდენობაც იქნება 1000-დან 1500-მდე. Ბოლო დღეების განმავლობაში მთავრობისგან, მათ შორის პრემიერისგან, ასევე სხვა სპიკერებისგან გვესმის, რომ ელოდებიან კორონავირუსის შემთხვევების ზრდას და ფართოდ გავრცელებას ქვეყანაში. დღეს ირაკლი ჩიქოვანმაც თქვა, რომ გადავდივართ ვირუსის გავრცელების ფაზაში. შესაბამისად, ჩვენ ვკითხეთ ჯანდაცვის მინისტრს, რას ეფუძნება ასეთი მოლოდინები და ხომ არ ფიქრობენ, რომ ეს უფრო იწვევს პანიკას მოსახლეობაში. ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს ამ დროისთვის, მაგრამ ახსნა თუ რას ეფუძნება მთავრობის პროგნოზები ვირუსის შემთხვევების ზრდასთან დაკავშირებით.
ჩვენი ეს პროგნოზი ეფუძნება პირველ რიგში იმფაქტს, რომ როგორც თქვენ იცით, 2000-მდე ჩვენი მოქალაქე, რომელიც ამ პერიოდის მანძილზე იმყოფებოდა სხვადასხვა სარისკო ქვეყანაში და რისკი ამ ეტაპზე მომატებულია ევროპაში საგანგაშოდ, არის დღესდღეობით საქართველოში, იმყოფებიან საკარანტინო ზონებში და ასევე საიზოლაციო ზონებში, თვითიზოლაციაში. შესაბამისად, მომდევნო ორი კვირის მანძილზე ჩვენ ამ მოქალაქეებში, რა თქმა უნდა, ველოდებით რიცხვის ზრდას. Სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისათვის, რომ ჩვენ ვაცხადებთ კიდევ უფრო გამკაცრებულ მზაობას და ვემზადებით, რა თქმა უნდა, შემდეგი პაციენტების მიღებისთვის. Coronavirusul პირობებში ასევე აქტუალურია კითხვა, როდის შემოვა ქვეყანაში coronavirusul გამოსავლენის სწრაფი ტესტები, რომელ ქვეყნებთან თუ კომპანიებთან აწარმოებს მთავრობა მოლაპარაკებებს და რა რაოდენობაზეა საუბარი. Შეგვიძლია მოვისმინოთ ამაზეც ჯანდაცვის მინისტრის პასუხი. Gwak სამთავრობო მოლაპარაკებები კორეასთან და ასევე ჩინეთთან, ვინაიდან ამ ქვეყნებს აქვთ ყველაზე საუკეთესო გამოსავლები და საუკეთესო გამოცდილება კორონავირუსის ტესტირებასთან. Ძალიან ბევრი მომწოდებელი იმყოფება დღესდღეობით ბაზარზე, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს შეცდომის დაშვების უფლება. Აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოხდეს ტესტების ხარისხის შემოწმება იმისათვის, რომ არ გქონდეს გარკვეული გადაცდომა, რის შედეგიც, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს სავალალო ჩვენი მოქალაქეებისათვის. Strap testebtan დაკავშირებით დღეს ინფექციონისტმა გიორგი კანდელაკმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ხელოვნურად აფერხებს კორონავირუსის ტესტების რეგისტრაციას და ლაბორატორიების მიერ მათი შემოტანის პროცესს. ამას დღეს მინისტრის მოადგილემაც უპასუხა. დღეს პირველ ნახევარში თამარ გაბუნიამ თქვა, რომ ეს არ შეესაბამება სიმართლეს და ტესტების რეგისტრაციას თავისი წესები და ვადები აქვს. Ჩვენ მინისტრთანაც გავგზავნეთ დღეს ეს კითხვა, რადგან აგრესიული ტესტირების დაწყება და ანონსა მთავრობამ ქვეყანაში ხომ არ ფიქრობს ხელისუფლება, რომ უნდა გაამარტივონ ტესტის რეგისტრაციის პროცედურები ქვეყანაში, რაზეც ტიკარაძემ გვიპასუხა, რომ მთავრობა ანგარიშს უწევს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის და ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის რეკომენდაციებს. ამიტომ მინისტრი ამბობს, რომ გამარტივების გზით წასვლის უფლება არ აქვთ, რადგან მთავარია ახლა ხარისხი, რომ ცდომილებები მაქსიმალურად მცირე იყოს და საერთოდაც არ იყოს. Მოკლედ, ასეთი ვითარებაა დღეს ქვეყანაში. Გვაქვს ინფიცირების 20 შემთხვევა ჯამში, მთავარი რეკომენდაცია კი უცვლელია. დარჩი სახლში. ბექა, ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. Მადლობა თელარეგელანტიას ინფორმაციისთვის. განაგზობ ჩვენ ეთერს თბილისში დაკეტილი სასტუმრების 53 თანამშრომელი დროებით კარფურში დასაქმდება. მამის შესახებ BMG-ს სასტუმრების მენეჯერმა შალვა ალავერდაშვილმა განაცხადა. Მისი თქმით, ის მაქსიმალურად ცდილობს თავის თანამშრომლები შეინარჩუნოს და ამ ვითარებაში მათ მოკლევადიან დასაქმებაზე ზრუნავს. ინიციატივას კიდევ რამდენიმე კომპანია უერთდება და თუ ვინ, ამას კი შალვა ალავერდაშვილი გეტყვის. შალვა, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა. Პირველ რიგში მინდა გვითხრა ამ ინიციატივას, რომელიც ასე ვთქვათ, შენ დაიწყე და მოახერხე ამ საკუთარი თანამშრომლების დასაქმება კარფურში, შემდეგ ამა უნდა შეიძინოს, ასე ვთქვათ, რაღაცა ისეთი ფართო მასშტაბები, ხო? დღეს რა ეტაპზე ვართ, ვინ შეიძლება შემოუერთდეს, ვისთან გაქვს შენ მოლაპარაკებები და რა ტიპის კომუნიკაცია მიდის სასტუმროებთან თუ შესაძლო პოტენციურ დამსაქმებლებთან? დღეს ესე ვთქვათ, კარფურმა სპეციალურად ცხელი ხაზიც კი გააკეთა სასტუმროების და მოკლედ მომსახურების სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის. მე ეს ცხელი ხაზი ჩემ Facebook გვერდზე დავწერე. ადამიანებს შეუძლიათ ამ ცხელ ხაზზე დარეკონ, ადამიანებს ჩვენი სექტორიდან და შეძლების დაგვარად კარფური შეეცდება დაასაქმოს ეს ხალხი. ამას გარდა უკვე ამ ინიციატივას შემოვერთ და ტატიშვილების კლინიკა პლუს ამას შემოვერთა გუშინ განცხადება გააკეთა ნიკორას გენერალურმა დირექტორმა. დღეს უკვე სპარმა და ძალიან კარგი ინიციატივები წამოვიდა. ბიზნესმა დაიწყო ერთმანეთის დახმარება და ბიზნეს მიხვდა ყველამ ნათლად დაინახა, რომ ამ ეტაპზე ყველაზე მეტად დაზარალებული სექტორი არის სტუმრობის სექტორი და დროებით იმისთვის, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ სექტორში იყვნენ დასაქმებული, მინიმალური შემოსავალი გაუჩინოთ და ამ ადამიანებმა, ესე ვთქვათ,
შემოსავალი მიიღონ და სამსახურები არ დაკარგონ, ყველა ბიზნესმა, ანუ ბიზნესმა გადაწყვიტა ერთმანეთს დავეხმაროთ, რაც მისაბაძია და ნამდვილად მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ამ ინიციატივას ჩაერთო და რა თქმა უნდა უპირველეს რიგში კარფურს. Ჟალო, მნიშვნელოვანია ამ პროცესში კიდევ ერთი საკითხი, ჯერ შეიძლება ბოლომდე დავერ დავთვალოთ, ასე ვთქვათ, რამდენმა ადამიანმა დაკარგა სამსახური, მაგრამ მიახლოებით ციფრები თუ გვაქვს სასტუმროების სექტორში და სტუმარმასპინძლობის სექტორში რამდენი ადამიანი დარჩა დროებით უმუშევარი ამ ეტაპზე? Am avut de șemilie, ghitrasot, pilis, sastumroibis, titkmis, samot, procent, iupe, dahorulia, dar restornebis, ogurt, este cu at recomandația ei, restornebis, titkmis, asi procent, dahorulia, da, visace ulie, gada sulia, distanțiul, mom sa hore baza, stumroibis, anu, ca visace mince, zluda, gake, ta, egresto de buli, sa și mitani servisi, arizali în cargi, în seara, da, zilita din masa restornebis, da, sastumroibis, iupe, da, ihura, kalakshi, რაც მოსალოდნელიც იყო და აბსოლუტურად მესმის ჩვენთვისაც და ყველასთვის აბსოლუტურად ახლა ამ ქვეყანაში პრიორიტეტი არის უსაფრთხოება და ვირუსის არ გავრცელება და როგორც მოგეხსენებათ ყველა მიყვებით რეკომენდაციებს და ვცდილობთ რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ხრივ შალო რიცხვები რომელიც მითხარი ამ პროზეც მნიშვნელოვანია დაახლოებით რა მასშტაბის დროებით დასაქმება შეიძლება იყოს საუბარი, რამდენი ადამიანი შეიძლება დასაქმდეს მაგალითად კარფურში, ნიკორაში, სპარში, კომპანიებში, ვინც გამოთქვის სურვილი, რომ ამ ადამიანებს დროებით მაინც მისცენ, ასე ვთქვათ, მუშაობის საშუალება და ანაზღაურება, რასთავარია და შემოსავლები. Აი, რამდენი შეიძლება იყოს ეს რიცხვი, თუ არის კონკრეტული უკვე ვაკანსი? Ამ ეტაპისთვის ზუსტად არა, კონკრეტულად ამას მე ვერ დაგიკონკრეტებს, თუმცა მზაობა ნამდვილად არის და მზაობა იმისაც კი, რომ მაგალითად სუპერმარკეტებმა გადაანაწილონ პერსონალი თავის საცხოვრებელი ადგილების მიხედვით, რომ ადამიანებს არ მოუხდეთ ზედმეტად ესე ვთქვათ გზაში ყოფნა და პირიქით რაც უფრო ახლოს ცხოვრობს იმ ობიექტებზე გადაანაწილონ ეს პერსონალი, სადაც ისინი ცხოვრობენ და ეს ძალიან კარგი და დასაფასებელია, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა. Მადლობა, შალვა ალავერდაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. Მადლობა იმ კომპანიებსაც, ვინც ასე ვთქვათ მზრუნავს ამ პროცესში ადამიანების დროებით დასაქმებაზე და მათთვის შემოსავლის წყაროს დატოვებაზე. Მე მშვიდობები შალვას და განაგძობთ ეთერს. ბრინჯილო, ბიო მაკარონი, ციციბურა, შაქარი, ხორბალი, ქვილი, ზეთი და რძის ფხვნილი, ეს იმ 9 პროდუქტის შემონათვალია, რაზეც მთავრობა ფასების შენარჩუნებას გვპირდება. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ეს პროდუქტები ძირითადად იმპორტირებულია, მთავრობა იმპორტიორებს კურსთა შორის სხვაობას დაუფარავს. როდიდან შევა ეს მექანიზმი ძალაში, რომელი დღის კურსით მოხდება ანგარიშწორება, ასევე რამდენი სავაჭრო ობიექტის პროდუქციაზე გავრცელდება მთავრობის სუბსიდიის სქემა? ამ დეტალებს უკვე დავით ჯალაღონი არკვევდა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, აღმოჩნდება. საღამო მშვიდობის. ამბექა, ყველა სავაჭრო ქსელში ან ღია ბაზარზე, სადაც მთავრობის ამ ახალი სქემის ამუშავების შემდეგ იმპორტიორების მიერ შეძენილი პროდუქცია გამოჩნდება, ფასი შენარჩუნდება. ასეთია გეგმა. რაც შეეხება დეტალებს, ამ შესახებ ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელს ვესაუბრეთ, რომელმაც განმარტა, რომ მთავრობა 9 პროდუქტზე, რომელთა შეძენა დოლარში ხდება, ვალუტის კურს დოლართან მიმართებით 3 ლარს დააფიქსირებს. შესაბამისად, თუ იმპორტიორი მაგალითად ციციბურას პარტიას იმ დროს შეიძენს, როცა 1 დოლარის ღირებულება 3 ლარზე მეტი იქნება, როგორც დღეს არის, სხვაობა სწორედ მთავრობა დაფარავს. ეს სქემა ორშაბათიდან ამუშავდება და იქამდე გაგრძელდება, სანამ კორონავირუსის ეფექტი სურსათის იმპორტიორებზე მეტნაკლებად არ მოიხსნება. როგორც სამინისტროში განმარტეს, ამ 9 პროდუქტის სუბსიდია მთავრობას მაქსიმუმ 2 მილიონი ლარი დაუჯდება თვიურად. 3 ლარი იქნება კურსი თანხა დაფიქსირებული და 3 ლარი ზემოთ თუ დაფიქსირდება იმ დღეს კურსი, მაგალითად 3 და 15, აი ამ 15 თეთრს ფას ნამას გავუსწორებ ჩვენ მას შემდეგ, რაც ისინი შემოიტანენ პროდუქტს და მოხდება მისი განბაჟება. ჩვენ შეხვედრები გვქონდა ყველა იმპორტიორებთან, გუშინ ამაზე ვისაუბრეთ და აწირო შეუკვეთავენ, აწი იქნება 3 ლარზე მაღალი კურსი და აწი დაუფარა ჩვენ ფასდასხმაობას, რომ ფასი არ გააძლიერებს. დღეს ან მაქსიმუმ ხვალ ეს ყველაფერი გაფორმდება, ანუ ჩართული იქნება სამი მხარე, ეს არის სახელმწიფო იმპორტიორები და საფინანსო ინსტიტუტები, ანუ ბანკები, და ეს ყველაფერი ამუშავდება პრაქტიკაში ორშაბათიდან.
Mașase sasursato produktebis subsidirebis schema sruli sahit maximum. Xvalgaxteba tsnobili oshabatsidan ki amit importiorebi isargebleben. Ikina gamomdinare rom dghistvis sursatis maragebsa da ghirebulebaze interesi magalia, chven sagareo vaqrobis uakhlesi monatsemebidan soret pirvoladi mokhmarebis produktsiis importis machvenebleps gagatsnobt, romelis sakstatma dghis gamoqveqna da tebervlis mdgomareobas asakhavs. Gasuli tslis tebervaltan shedarebit brinji, shakris, rdzis, tsitsiburas importi ghirebulebas gazdilia da unda vivaraudot rom tavad moçodebuli produktsiis odenobats rats shekheba makarons zesumziris zets da pkhuls mati importis kharji shemtsida koronavirusis gavtsalebis gavlena samomkhmareblo ktsevaze upro bolu dghebis ganmavlobashi aisakha shesabamisat sagareo vaqrobaze koronavirusis gavlena mogvianebit gamochdeba mtavrobis sakoordinatsio sabchoki tsdilobs im produktsiis partiebtan dakavshirobit mogvetsodos informatsia romozats motkhovna gaizarda da romolta fasebsats subsidia შეეხება დღეს ლევან დავითაშვილმა განმარტა რომ ამინდის გაუმჯობესებასთან ერთად სურსათის მთელი რიგი პარტიებისა საქართველოში შემოვა. Ვიცით რომ ამინდის წორდება, ჩვენ გვექნება საშუალება როგორც ის გაწმენდის სამუშაოებით მიმდინარეობს დღეს მთელი დღის განმავლობაში იმისთვის რომ ტვირთი რომელიც არის სახმელეთო გზით შემომავალი საქართველოში ლარსიდან შემოვიდეს და ასევე იმედი მაქვს რომ გამოსწორდება მდგომარეობა შავ ზღვაზეც და ის გემები რომელიც სურსათით არის დატვირთული და ქვეყანაში შემოსულია ჩამოიძლება ისე რომ ფასის ზრდის და დეფიციტის არანაირი საფუძველი ქვეყანაში არ არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მთავრობის რეკომენდაციები გაითვალისწინეს Sunt titlul meu calac. Didi Madlu. Upro amam tsurav informatsias produktebze mtavrobis subsidiis schemis shesakheb BMG-s shemoktavozebt, rogorc ki am schemas premieri daamtkitseb. Speka. Madloba Davi Jalagonias. Aranairi panikis sapudzveli ar arsebobs. Shakris maragebi sakmarisia ganxareba BMG-sdan Azersan Holdingis regionaluma direktorma Nikolos Natkviladzem gaaketam. Isit kmit miukhedavad imisa rom agari shakars ukve 1 tseli adglobrivi tsarmoeba gacherebuli aks, rogorc kompaniashi amboben arsebuli maragebis paralelurad glodebian კიდევ დამატები ჩაქრის პარტიებსაც, რომელიც უკვე შეკვეთილია. Ჩვენი ჰოლდინგის, აზერსან ჰოლდინგის სახელით მინდა გამოცხადო, კომპანიები, რომლებიც მუშაობენ საქართველოში, ეს არის აგარის ჩაქრის კომპანია და ჩვენი სადისტრიბუციო კომპანია დაფნა. Ხალხი მინდა დავაწყნარო, რომ არანაირი პანიკის საფუძველი არ არსებობს. Საკმარისი მარაგები არსებობს, როგორც ჩაქარში, ისე სხვა სურსათის პროდუქტებში. Მართლაც პანიკის შედეგია, უბრალოდ იმიტომაც მოხდა ესეთი დიდი შესყიდვები და მოთხოვნაც შესაბამისად გაჩნდა სუპერმარკეტებში, რომ ჩვენც დატვირთულად მუშაობთ და მერწმუნეთო, შაბათ-კვირაც არისვენებენ ჩვენი კომპანიები და დისტრიბუციას ახორციელებენ. აგარი შაქარი ერთი წელია უკვე სამწუხარო რო არ მუშაობს, რა თქმა უნდა, მიზეზები ყველასთვის ცნობილია და განცხადებული იყო და იცის ყველა რატომაც არის, თუმცა ქარხანა რომ მუშაობდეს, დღევანდელ დღეს ქარხანას იმდენი წარმადობა აქვს, რომ შესაძლებელი იქნებოდა ქვეყანას თავის მარაგი ქონდეს და მთელი მოხმარება ქვეყნის მასშტაბით დაკმაყოფილებული იყოს. რაც შეეხება მომავალ შეკვეტებს, შეკვეტები უზრუნველყოფილია, ახალი ესე ვთქვათ პარტია შაქრისაც და სხვა პროდუქტებისაც არის შეკვეტილი და ველოდებით ახლო მომავალში. Გუშინ წინაც ჰქონდა მიღებული გარკვეულწილი პარტია შაქრის მომავალ კვირაშიც ველოდებით და ასევე გაგრძელდება სხვა იმპორტირებული შაქრის ესე ვთქვათ შემოტანაც. Ეროვნული ვალუტა თითქმის 3 თეთრით გამყარდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი შემდეგი 1 დოლარი 3 ლარი და 15 თეთრი ღირს 1 ევროს ღირებულება კი 3 ლარი და 41 თეთრია ინფორმაციისთვის ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე დღეს 40 მილიონი დოლარი გაყიდა სადაც დოლარის კურსმა 3.15 მიასედი შეადგინა ეს არსებული გაუფასურების ფონზე საქართველოს ეროვნული ბანკის უკვე მეორე სავალუტო ინტერვენცია 2020 წელს პირველი ინტერვენცია 13 მარტს შედგა რომელზეც 20 მილიონი დოლარი გაიყიდა. Საქმის კურსი ამით დასრულებულია. Მადლობა ყურადღებისთვის. Თქვენ წინ გელით 18 საათზე დღის ამბები TV პირველ ეთერში.